ამწუთებში ხმაური და დაპირისპირება ხეჩინაშვილის სახელობის საუნივერსიტეტო კლინიკაში პაციენტ ხატია თვაურის ოჯახის წევრების ავადმყოფოს შენობაში შესვლას ცდილობენ, რის უფლებასაც კერძო დაცვის სამსახური არ აძლევს. საუბარია 18 წლის გოგონაზე, სადაც აღნიშნულ კლინიკაში ცხვირის ოპერაციის გაკეთების შემდეგ უკვე რამდენიმე თვეა კომაშია. კლინიკიდან გამოშვების მსვლელობისას ჩვენი ჟურნალისტი სესილი ბოკერია ჩაგვერთვება და დეტალურად მოგაუწვდით ინფორმაციას, თუ რა ხდება და რა ვითარება ამ წუთებში ხეჩინაშვილის კლინიკაში. ჩვენ ვიმართ ბავშვს. ამის ნუ მიყავ. ჩვენ ნუ მიყავ.